Băuștă de cei sărătășori s-a drăcut a ieșit mărma. Iosep Khakhaleishvili m-a dat meris moadgilem. Irakli Karkashadzem khalakshi arsebul dghis tsentrebs miulotses. Khalakis pirveli piri specialuri saqirobis mkone dghis tsentrebs estumra sadats bavshvebs da mat mshobleb shekhvda. Dghis tsentrebs beneficiarebs mărma tkbileuli miutana mzgavsi programebis dafinansebas adgilobrivi tvitmartveloba momavalshits gegmavs. Băbșo საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დღეს ვისტუმრეთ ავტისტური სპექტრის მქონე ბავშვების დღის ცენტრებს, რომელთანაც ჩვენ ძალიან კარგი და ახლო თანამშრომლობა გვაქვს. მოგვიახსენებათ, წლევანდელ ბიუჯეტში 150.000 ლარი იქნა გაზრდილი, მათი მომსახურება და დღეისათვის ბიუჯეტი შეადგენს 750.000 ლარს დაახლოებით. შეგვიძლია ამაყად ვთქვათ, რომ დღევანდელი დღის მონაცემებით არცერთი ბავშვი არ არის მომლოდილთა სიაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ აღნიშნული სპექტრის ბავშვების საჭიროებას სრულყოფილად ვაფინანსებთ. Iar იყო ძალიან გულწრფელი შეხვედრები, ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელიც დღესდღეობით გააჩნდა დღის ცენტრებს და დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივი თანამშრომლობით შევძლებთ. Ძალიან ბევრი კეთილი საქმე გავაკეთოთ და ამ ბავშვებს მისცეთ ლამაზი და ბედნიერი ბავშვობა.